La ყველაზე სასწაული უნდა გითხრათ, ესე იგი არ ვიცი, აი, ხა მე მინდა განახოთ სიუჟეტი, აი მე რო ვლაპარაკობთ, აი რატო აკეთებთ ამ ანტიდასავლურ განცხადებებს? Rato gaukt eseti nihilisturi ganzqobilebebi dasavluri institutsiebis. Ai chven ro gveunebi tken, ro dasavleti ar mogtsons chven. Ai kha me getqvi tken rato ar momtsons me dasavleti da dasavlistis institutsiebi da mere tken titon gamoitanet dasknebi chemo megobrebo rato ar mogtsons chven. Jurnalisturi Oskari ki Nika Guarameas khelshia mtavari arkhis damtutsnebeli pirveli kartolia romelmats presis tavisqlebis jildo miigo romelsats jurnalista datsis komiteti qovelcliurat msoplio mashtabit medis im tsarmumadgenels gadascems visats profesiis datsva sitsotsqlis riskis fasad uzavs me mtkitse uars vambop archevanze samshoblosa da tavisqlebas shoris virchev orives tavisqlebas da samshoblos da vagzeleb brzolas rom gamokhatisa da sitqvis tavisqlebistvis agaravin ხდეს ციხეში ამბობს ნიკა გვარამია დაჯილდოების ცერემონიაზე რომელიც ნიუ იორკში გლას ჰაუსში გაიმართა. Გულწრფელ მადლობას მოხდი ყველა თქვენგანს, განსაკუთრებული მადლობა ჟურნალისტთა დაცვის კომიტეტს ამ ჯილდოსთვის და ჩემთან, ჩემ საქმესთან და ჩემს ოჯახთან გვერდში დგომისთვის. Ჩემი განსაკუთრებული მადლობა და სიყვარული ეკუთვნის ჩემს მეუღლეს სოფოს და ჩემს შვილებს, ასევე ჩემს ტელეკომპანიამ თავარს. Დავიბადე ყოფილ საბჭოთა კავშირში 1976 წელს. ჩემი მშობლები მიეკუთვნებოდნენ ეგრეთ წოდებულ ინტელიგენციას და ბევრს კითხულობდნენ. Იმ დროს ჩვენ გვქონდა უცნაური წიგნები, ხელით დაწერილი, ცუდა დაკინძული, გარეკანის გარეშე. Ერთ წიგნს განსაკუთრებული ადგილი ეკავა, მას იოანეს სახარება ერქვა და ამ სიტყვებით იწყებოდა. თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. Ერთხელ 80-იანი წლების დასაწყისში მამაჩემმა დამინახა როგორ პტიროდი იმის გამო, რომ საბჭოთა კალათბურთის ნაკრები ამერიკის ნაკრებთან დამარცხდა. Მამამ მითხრა, რომ ბედნიერი უნდა ვიყო, რადგან საბჭოთა კავშირი ყოველთვის უნდა დამარცხდეს. მოგვიანებით გავიგე, რომ მამაჩემი ჟურნალისტი და მწერალი 1969 წელს ორი წლით დააპატიმრეს ანტისაბჭოთა განცხადებებისთვის და ასევე არალეგალური მიწისქვეშა გაზეთების გამოშვებისთვის. Გავიგე, რომ სიმართლეს ამბობდა ამერიკის ხმა და არა ჩემი ტელევიზორი და რომ იმ მუსიკას, რომელსაც იქ უკრავდნენ, ჯაზი ერქვა და ბიჭები, რომლებიც იქ მღეროდნენ, იყვნენ ბიტლზი. საბჭოთა კავშირი რომ დაინგრა და დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, მე მეგონა რომ ეს იყო თავისუფლება, მაგრამ აღმოჩნდა რომ თავისუფლებისკენ მიმავალი გზა ახლა იწყებოდა. საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან 30 წლის შემდეგ უკვე მე გავხდი დისიდენტი, ჩემი სიტყვის გამო ციხეში ჩამწვეს. Მე სასჯელს ვიხდიდი 212 საკანში, სადაც ჩემს თავს მივეცი პირობა, რომ ყველაფერს გავაკეთებდი იმისთვის, რომ ჩემი შვილები არასოდეს მოხვდნენ ციხეში საკუთარი აზრებისა და სიტყვების გამოხატვისთვის. რადგან სიტყვა ღმერთია, სიტყვა არის თავისუფლება, ამიტომ თავისუფლება ღმერთია, ღმერთი კი თავისუფლებაა. Кавказ სიტყვების სულისკვეთების თანახმად ვიღაცა უნდა გუშაგობდეს, ვიღაცა უნდა იყოს აქ. Მე მткиცე უარს ვამბობ არჩევანზე სამშობლოსა და თავისუფლებას შორის. Ვირჩევ ორივეს, თავისუფლებას და სამშობლოს, ორივეს ერთად. Ახლა კი ვაპირებ შევასრულო ჩემი დაპირება და გავაგრძელო ბრძოლა. Ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ უნდა გავიმარჯვოთ და გავიმარჯვებთ კიდევაც. Ასე რომ თვალყურს მივადევნებ აქ ვიქნები, ჩემს თქმილ საქართველოში, რომელიც ყოველთვის ჩემს ფიქრებშია. Თავისუფლება ყველა პოლიტიკურ პატიმარს, გაუმარჯოს საქართველოს. Слава Украине. Мშვიდობა ისრაელს და ამ რეგიონის ყველა მშვიდობიან და თავისუფალ ხალხს. Დიდი მადლობა. ნიკა გვარამე. ესე იგი, ეხა აი ეს კაცი როგორ არ ცხენია საერთოდ მამამისე რო აი ესეთი აღმატებული ტონით ლაპარაკობს. აი ნათქვამი არის, აი ადამიანი რომ მოკვდება და რო არ მოკწონს, ზაღლი მიაქვს და სამარეში. Ამ კაცმა იგივე პათოსის ჟესტი გააკეთა, მამამის დაამარხა ზაღლი თავის საფლავზე. Бичо, асе თუ გიყვარდა ეს мамаშენი, ზაღს რატო ამარხავდი იმას გულზე? გულზე დაამარხა ზაღლი. მამამისი მართლა პატრიოტი კაცი იყო, სხვათაშორის ეროვნული კაცი იყო და მართლა უყვარდა ქვეყანა და ეს ვის და ემსგავსა კიდე. ეს კაცმა პატივისცა მამას, რომ ზაღლი დაამარხა გულზე და მე რა ვთქვი აი ამ დასავლელების? Ვის გადაეცი თქვენ ოსკარი, მაინტერესებს? Და რა დამსახურებით გადაეცით? რა რომელი ჟურნალისტური სტანდარტები დაამკვიდრა ამ კაცმა ისეთი, რომ ჩვენც გავიზიაროთ, ჩვენც მიუბაძოთ, ჩვენც რაღაცნაირად ვისწავლოს მის გარკვეულ გამოსვლებზე? Რომელზე იქნება? აი ეხლა განახებთ მე მაგალ, რომელი სტანდარტი დავამკვიდროთ ნიკა გვარამიასი? აი ეს სტანდარტი დავამკვიდროთ მაგალითად, სადაც გამოდიოდა თავის აი ამ
Budka televizie este la paracop, da, este tragat text. Bednieri sa hebi, sa pșto ca și risdroso, da, este halhi, ho show scorplio, i chiari armosul, am itor halhi moe clau, arabin armoc dara, arts moț amlit, da, arts nici pe bit, ho la mocne na spixito, im de nișeni, te dam opt hangura mecito, a iese minda githra, na bicioaro, na zira la da virișuilo, ara rișeni ad gili sa cartoloși, ar șeuți lebeli, obrau, mego brebo, șeuți lebeli, asta e tadamian, e tad ceaule prive, na zila aparati, a iese adamian, vi sa spuhar suce. Rana era ce aici leba, isi ho sakartolos prezidenti. Țalian mai interesat, supra, tare, arts huri mai interesat, dar arts produseri. Țalian mai interesat, ai amas, es arari, arts oriata sluat lisomi, es arari, arts oriata samit lisoar de vis revoluție, es arari, sakartolos istoriis, tavari momenti, tana medrove, sakartolos, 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 tana medrove, istoriis, da sakartolos, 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 Ministris muat gilei, ho, eskatsi. Cartul iot ne bismir dani șulit, dar trebuie să arăți zura bișulit, spardam ce are. Romelic îți zahis rom, sau tot ca ușe nici dașla iho. Geopoliticul istrade, tragedie, de esari. Putin și tu ai romelic îți zahis rom. Rusul îți are, ce are iho, culeli iho. Erom nu-i mă zvrau bada, zuiat gam să hurde, erom i halhi, ga iho, da iho pa aspixit. Esari, na bicioari, na zirala, da aia mi se ce uli, tu gata, sa cartolo, sunt prezidenti, sa cartolo, agari el se merge, ne gubrebu. Ეს კალცი ლაპარაკობდა იმ პრეზიდენტზე, მეჩითოვზე ლაპარაკობდა ჯერ, მეჩითოვის რაღაც განცხადებაზე და მერე ზურაბიშვილზეც გააკეთა რაღაცა ირიბი მინიშნება. იმ ზურაბიშვილზე, რომელმაც წელიწადი და რაღაცა ერთი თვის შემდგომ ის შეიწყალა. Და აი უარესი ზღირსი არის ზურაბიშვილი მართლა რომ შეიწყალა და ისე ლაპარაკობს ციხეში ვიჯექიო თითქოს ეგ არისო გულაგები გაიარა როგორც სააკაშვილის გულაგებს გადიოდა ხალხი თითქოს ყოველდღე ინტერნეტ კაფეში იჯდა თითქოს ყოველდღე განცხადებებს აკეთებდა დღეს დღეში 5 10 ნახველი ყავდა და რომ სტანდარტებზე რაში მიეცით ოსკარი მაინტერესებს ამ კაც რაში მიეცით ოსკარი აი ნუ თუ აი ამაში მიეცით თქვენ ოსკარი ამ კაც სალამე ზურაბიშვილი მაგრამ არა უბრალოდ ყლექალ ასე უვნებელი გამოყლებული ხალი კი არა ეს არის რეზიდენტი ყლექალა საქართველოს მავნებელი ყლექალა. Ნუ ყლექალა რო არის ეს ფაქტია, მაგრამ დედამოწმული რეზიდენტი. სალამე ზურაბიშვილი, მაგრამ არა უბრალოდ ყლექალა, ასე დიდი ბოდიში ხა ნამდვილად არ ხსია მომნებს აი კანალიზაციის მილის გახეთქვას უხსმინოთ, მაგრამ ეხა რო შედა აი ამას გადასცეს ოსკარი ამ გინებებისთვის. აი ესე იგი ვინც უფრო კარგად შეიგინება, იმას გადასცემენ ოსკარს ალბათ, ხო? Mașii cahelips, Oscari, Oscar ze un am idiotet, cahelips, bravo sartule, mear, colează, iar vizia crimara. Cahelips, e haragat, supraze, daci de bihanda, cahelips, rogorșeva, dar o nadzira la mara. Și era titlul Ian Holmer, haragat, ai aset nadzira la colează, că ai amas, n-am dulat te cutris, bravo sartule, ani gineba. Televizi, tari gineba, ishalki, geregel, tisco, da, vid sa ginebelia, ima sa ginebe, da, utrui la arabi sa ginebe, da. E smartla sa ginebelia, e zaracați, e sa. Da, ca helips o șeură, scopa mi-a gena, ce a gipsit-o, ide. Gasul, talbat. Da, am istuis mis, ce zoscari, ca helips șeură, scopi istuis. Prezidentul șeură, scopi istuis, romel ma ce e scala. Borjom, ce a gipsit, ho, borjom ist. Da, teli, avici, hoelas bagine, da, gulan scop, da, ictele eterita. Da, gamot, ce e nadzirala, da, sau leti, da, ama sa agil dovep, zoscari. Ai raudat cu aia, ehla, amaze, me verga, vigi, ai, te meret cu aia, gamot, i harta, ce da sau leti schemi, romel da sau leti schemi, vidi, mă interesează. Amaz, guarami, ai mas, me pin falos, se sroi, mas, ați lept, racu, ia, Oscar, am da sau leti schemi, vidi, marto, i sarari, da, mna, șau, este, da sau le lebi, amașiru, aman, Oscar, ia, ia. Me piradat, vici au dit, tu arisa, naverian, srodesat, sam cal. Arot, semam, tu arisa, mi daro, gaciunot, iscadrebi, vaciunot, iscadrebi. Roi zala da, vaș batonul m-am toată. Oscar Rosan m-a cema cal batonul. Hai, da, ce? Ese ki? Oscar Osan ma? Ese ki? Am vajbat orma. Ese ki? Rar gawak etet chuen. Es kalbat orni.
expertiza ca a chatarebuli, chautare tot, an dazianebebi miigo. Ak ekhla es kargat archans kide. Ise urtqa am khalsu, dazianebebi miaqena. Da esi ki dakitkhvazets ar daibada, daibara prokuraturam. Ginaqia tamneri. Sakmeshi ari expertiza ro khalze izalatis. Da prokuraturam gvaramia dakitkhvazets ar daibara. Ges mitkve? Nu sheshinebulebi aria rogor chva. Ara ჩვენ კარგად ვიცით, რომ დასავლეთში შეიძლება აპატიოს ადამიანს პოლიტიკური რაღაცა წარსული იქ, რომ ებძოდა რაღაცა, მაგრამ ქალთა მიმართ ძალადობები, როგორც აქ, დასავლეთში ძალიან მაღალ დონეზე აყვანილი. აი ის, რომ ეხა ოსკარი მიიღეს, ეს არის თქვენი ბრალი. მიიღეთ პასუხისგებაში გვარამია. დიდი სასჯელი არ დაეკისრებოდა, ერთი ორი წელი მისცემდა პასუხისგება. ეხა ეს ის რომ არის, გოგი წულაია რო არის წასული იმაში საფრანგეთში. Ვერღებულობს იქ რაღაცა გარკვეულ სტატუს საფრანგეთში და რატო? იმიტომ რომ ხალზე ძალადობა იმდენად მაღლა არის აყვანილი რომ აი ვერიღებს იმას, იმიტომ რომ აი ძალიან ცუდად არის გაკვეხებული ის საქმე. მე სიმართლე რო გითხრა, ეგ საქმე ცოტა ეჭვიმეპარება რაღაცაში, მაგრამ ნუ ოფიციალურად ესე არის. და ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ ხალხო, კაცი რომელმაც აგერ ხალზე იძალადა, აქაც იგინებოდა ყოველ სამ სიტყვაში ერთხელ ეს კაცი, ავიცი, პირიდან უშვებს კანალიზაციის მილი აქვს გახეთკილი რა. გინება, გინება. და აი ამ კაცს ქალზე მოძალადეს. მაგინებელს ბოდიში და აი ამ ეხლა ალბათ ერთადერთი რაც იყო მაგის პლიუსი არის ის, რომ სექსუალური უცირესობის წარმომადგენელია. ალბათ ამ კუთხით დააჯილდოვა. მე ნამდვილად არ ვიცი. ხო რა, ხო თქვა, მაგან ხელი ჩემია, თავი ჩემია, ფეხი ჩემიაო და მაგიდან ვაწკვირი მე. მაგან აღიარა ტელევიზიით გამოვიდა და თქვა, რაც არ უნდა გამოაქვეყნო, თუ არაფერზე არ ვარ უარყოფელიო. დიახო, ჩემია ყველაფერიო და მაგიდან ვაწკვირი, თორე ხა მაგისი რაღაცა მე არ მინახია არაფერი, სიმართლე რო გითხრა, მაგრამ თვითონა თქვა, რაღაცაო მიშანტაჟებენო და კიო, ეგ ჩემია ყველაფერი. კი, თუ რამეს გამოაქვეყნებენ, მე ვარ. ხო და ეგ აღიარება არის, ხო ფაქტობრივად ირიბი? ხო და ალბათ ჩანს ბატონო ნო ნიკოლოზ იმიტომ მისცეს ოსკარი, რომ აი მასეთ აღიარებას, ხო, მასეთი აღიარება. ხო, ალბათ, ალბათ, თორე, აბა რა, სხვა რითი, რა რით აგვამახსო? თა ჟურნალისტიკაში კაცი გამოდიოდა, მიდი, მოვდივარ, კახური მრავალსართულია, გინებას უშვებდა რა. რა უბედურება და ქართველებს შეურაცხყოფას აყენებდა, ღვინოს ჩაგიფსითო, კახელებს ეუბნებოდა და აგინებდა ყველა კუთხის შვილს და რა ვიცით მე და რა რითი გამოარჩე. ეს არის აი ეს ეხლა მოდი გვარამიაზე კი არის ახსა. ჩვენი შეურაცხყოფა, ქვეყნის შეურაცხყოფა. საქართველოში უამრავი კარგი ჟურნალისტიც არის, უამრავი ადამიანიც არის და ამას რო გამოარჩე, იმიტომ რომ ეს არის სააკაშვილის გუნდის წევრი. ჩე თავარია სააკაშვილის გუნდის წევრი იყო და თუ გინდა მთელ საქართველოს აგინე და ალ ანძღე თათხე ეს უკვე მწვანე შუქი ანთებული.